Comme dit ma professeure, mais Mélanie est très mais j'aime ça me vlogshi quand va être essences reviews in a vlogshi gachunet me როგორც ჩვენ რომ მომსადეთ gachunet რომ მე ძალიან ბევრი პროდუქტი მაქვს essences და ცოტა გამოვიყენე და clean reviews გაგიკეთებთ და დავტესტავ essences makeups მოკეთ ბავშვებო, მე ახლა უკვე დავიწყებ. მე მაქვს essences 4 პროდუქტი. პირველი პროდუქტი არის Still Day Cosmetics Hour Long Lasting Concealer. ამას შევხედი. მაქვს ორი Plumping Nudes რომელიც თუჩებს უფრო გიდიდებს. ორი ფერში არის ფერებია, მაგრამ ორი ფერი მაქვს. და კიდევ მაქვს essences blushed eyeshadow palette. და გაჩვენებთ ყველას. მოდი დავიწყებ კონსილერით. ეს essences კონსილერი და ისიც სიმართლეებით ხართ, მე უკვე დავიწყე მის გამოყენებაზე. Didet ara full coverage mine ძალიან მომწონს მე აი არაფერი მცირე და მე მაქვს ძალიან ესეთი დიდი და შავი undertone და ეს კარგად არფარავს მაგრამ უფრო ესეთი ლამაზი და კარგად გრძნობ ხოლმე თავს აი ხოლმე გაჩვენებ როგორ ფარავს მოგიახლოდეთ Maybe on the weekend I'm just trying to talk to me or maybe I'll just sleep in This shit my dad looks ეს კონსილერი დიდი ფანი არ არის ძალიან აი შეხედეთ დიდი განსხვავება არ გააკეთა საერთოდ არ გააკეთა მგონი ამიტომ არ მომწონს დიდი ეს კონსილერი იცით არ მახსოვს რა ხედავდა მაგრამ თან აქ არ მახსოვს რა ვიდეო აქ ცენტრია რომ watch up კონსილერი და არ არის ვიცი დიდად არ ვარ ამ პროდუქტის ფანი მოკლედ ახლა შემდეგ პროდუქტს გაჩვენებთ ესე იგი შემდეგი პროდუქტი არის Plumping Nudes Lip Gloss ეს ასევე essences რა თქმა უნდა ეს რომელი ფერია სიმართლეებით ვთქვათ არ ვიცი მაგრამ ძალიან ეს უფრო ძალიან ტრანსფერენტ არ აქვს ბევრი პიგმენტი. აი განახებთ, აქაც განახებთ და ხელშიც განახებს. აი ესეთი ნაბე. წინა ბლოკშიც განახებთ, მაგრამ აი ესეთი. დიდოც არ აქვს. მე ეს პროდუქტი ძალიან მომწონს სკოლისთვის. იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან კარგია. თან არ ჩანს იმდენად უბრალოდ გლოსია. ცოტათი ესეთი ნუდ ფერი აქვს. აი, არ ჩანს ძალიან ესეთი. ამიტომ პიგმენტი არ აქვს და სხვათაშორის ბევრ ადამიანს არ მოეწონებოდა ეგ, მაგრამ მე მომწონს ეს ამ პროდუქტზე. და მე ასევე მაქვს მეორე essences პროდუქტი, რომელიც არის იგივე ოღონდ სხვა ფერის. ეს უკვე ამეკერცლა. და აი ამაზე ვჯიშდები, იმიტომ რომ სკოლაში არ ძალიან პიგმენტურია. იცი რა უნდა ვთქვა, რომ ორივე ეს პროდუქტი აი შეხედეთ დიდაც არ რჩება თუჩებზე ძალიან უცებ აი დაგვედი
ეს ხოდა ჟორს აქ კი წერია რა ფლამპინგ ნუცა და ძალიან არიწვის იმდენად ტუჩებს და ძალიან მარტივი ესეთი კი ძალიან მომწონს ეს პროდუქტი ესა ალბათ ჩემი საყვარელი პროდუქტი ძალიან მიყვარს და შემდეგი და ბოლო პროდუქტი არის blushed alitra essences 12 და მე ახლა სუაჩებიც უნდა გავაკეთო გაგიკეთებთ ესეთი არის შესახედაობით ძალიან მომზე ეს აქ მატი შეიძლება აქ კიდე გლიტერებია ძალიან მომწონს მე როგორც სადე დიდად არ მომწონს მე მატები, იმიტომ რომ არა პიგმენტური და ძალიან ესეთია და ხშირად არ ჩანს ხოლმე როცა ვიკეთებ. მაგრამ განახებთ ყველას. გავიკეთებ. აი შეხედეთ. ძალიან ესეთ ჩანს. არა დიდად. მატები დიდად არ მომწონს. მოდი ყველას გავაკეთებ. და მე განახებ ზოგიერთი ის საერთოდ არ ჩანს. ისეთია და რაღაცა დიდად მატი არ მომწონს ხოლმე. აი შეხედოთ არც კი ჩანს. აი ძალიან ბევრი არც კი ჩანს ისეთი. აი ესეთია. მოდი განახებ უფრო კარგად. აი ესეთია დიდად არც ჩანს ფერები. აი თუ დააკვირდებით არც ძალიან ისე დიდად არ მომწონს მატები მაგრამ მაინც ვიყენებ. თუმცა რაც შეეხება ყველებს ძალიან ძალიან მომწონს ეს ფერები. ასევე გაგიკეთებს ოღონდ მეორე მეორე ძალიან ლამაზი ფერებია ჩემი საყვარელი აერია. ძალიან მომწონს ეს ფერები. აი, ლამაზი, ულამაზესი ფერებია. აი, ესე ძალიან მომწონს ამ პალიტრაში და ზოგადად ესენსში ეს ყველა ფერები. მოკლედ ბავშვებო, მოკლედ რომ თქვა, ესენსი ძალიან მომწონს. არ მომწონს მათი აიშადოუსის მათი ფერები, იმიტომ რომ დიდად არა პიგმენტური და რამე ეგეთი. მაგრამ მაინც მომწონს მათი ყველა ფერები. ძალიან გადარეული ვარ ამ plumping nude-ზე. ძალიან ძალიან მომწონს ესენი. და ძალიან ლამაზი მგონია და არ ვარ დიდი ფანი ამ კონსილერის დიდად არ მომწონს და ეს არის ჩემი review essences და ნახოთ კეთებ შემდეგს. მოკლედ ბავშვებო, ეს იყო ჩემი essences review. სიმართლე რომ გითხრათ, დიდად არ მომწონს ესენსი. მათი plumping nude-ები ძალიან მომწონს, მაგრამ მათი აიშადო პალეტები დიდად არა, იმიტომ რომ მათი შეიძლება არ მომწონს ძალიან. შეიძლება ეს ყველა შეიძლება შეიძლება highlighter-ებს გამოიყენო, რასაც როგორც მე ვიყენებ ხოლმე, მე ამ შეიძლება highlighter-ები არემ ხოლმე. ეს კონსილერი დიდად არ მომწონს, მაგრამ ეს ძაც სხვა კონსილერები, რომელიც ძალიან კარგია, ჩემი დასახსენში და ძალიან full coverage და ძალიან მაგარია. მოკლედ ბავშვებო, ეს იყო ჩემი essences review.
მოკებავშებო, ახლა მე ამ ვიდეოს დავამონტაჟებ, როგორც ყოველთვის ესე ვამონტაჟებ ხოლმე, თან YouTube-ს უყურებ ჩვენს კომპიუტერზე და უბრალოდ მინდოდა მე თქვა, რომ ნახვამდის და subscribe-ით ჩემი არხი და კომენტარით და like-ით რაც. კარგი, bye.